ისენი ასე საერთოდ ჩავატარო ლაბორატორიულ კვლევა როგორც თქვენი ინტერესი ისევე ჩვენი ინტერესი რომ მომხმარებელს მიეწოდოს უნებელი რესურსები და უნდა მოხდეს მასიური დაფიქსირებული ლაბორატორიის ჩანაწერების წარმოება უნდა გქონდეთ ადგილზე, რადგან სურსათი აქ გაქვთ განთავსებული და აქ ინახავთ. შემოსვიმერული. ეს არის აი ამის დროის და ერთი კიდე სურსათის ეროვნული სააგენტო ახორციელებს ტრაფიკების ობიექტების კონტროლს. ამ შემთხვევაში ჩვენ შევამოწმეთ სახაჭაპურეები. მოგეხსენებათ, სახაჭაპურეებში გამოიყენება დიდი რაოდენობით ყველი. ამ შემოწმების ძირითადი მიზანია მოხდეს ყველის მიკვლევადობის განსაზღვრა. იმდენად, რამდენადაც 2020 წლის 9 იანვარს ძალაში შევიდა საქართველოს მთავრობის ნომერი 14 დადგენილება, რომლის მიხედვითაც რეგულირდება მცირე მეწარმე სუბიექტების გამიჯნა იმ ფიზიკურ პირებისგან, რომლებიც ორგანიზებულად ახორციელებენ სურსათის წარმოება, გადამუშავებას, რეალიზაციას. ამ შემოწმების შედეგად ჩვენ გამოვალინეთ რამოდენიმე მეწარმე, რომელიც თავის წარმოებაში იყენებდა ასეთი მეწარმეებისგან მიღებულ ყველს, რომელზეც აბსოლუტურად დარღვეული იყო ყველანაირი მიკვლევადობა. ესეთი სახის კონტროლი ხელს შეუწყობს მომხმარებლის ინტერესების დაცვას და ასევე ბაზარზე ჯანსაღი კონკურენტული გარემოს ჩამოყალიბებას.